საკუთარ სახლებში, რომლებიც წლებია, რამდენი წელია, 60 წლის ხდება ჩემი მეუღლე და აქ დაიბადა, აქ გაიზარდა. ეხლა გვეუბნებიან ჩემი მამამთილი ასტრონომი, ფიზიკოსი, მათემატიკოსი, რომელიც ცნობილი პიროვნებაა, სტეფანე აფრიამაშვილი. აქვთ კიდევაც აქ ჩაესა სურათები და რა ვიცი, ცალკე ოთახი მისი. აი, პიროვნების შვილს და შვილიშვილებს არ უშვებენ. ეს მე კონკრეტულად ჩემს საკითხზე ვამბობ და დანარჩენების მშობლებიც არიან ასტრონომები, ცნობილი პიროვნებები. არც იმათ არავის არ გიშვებენ. უბრალოდ ჩემი კონკრეტული კითხვა არის აი ამ პიროვნებზე. ესენი ვიკეტავენ, ხო, აქ არავინ არ დგას ამათ გარდა. ვითხრან, განგვიმარტონ, ვინ არ აძლევს უფლებას ჩვენი შეშვების. მე შეიძლება მომიწიოს უცებ ჩამოსვლა, ვთქვათ, მაგალითად მომყავს რა 3 საათზე ღამე. ღამის 3 საათზე ესენი არ შემიშვებენ და არც ის აიღებს, ვინც ვალდებულია, რომ ვთქვათ ამათ მისცეს ბრძანება, რომ შეშვებაზე, ღამის 3 საათზე. უბრალოდ რატო უნდა ვიყო მე დამოკიდებული იმ პიროვნებაზე, რომ შევიდე და უბრკოლებლად ჩემ კუთვნილ ფართში და გამოვიდე, როცა მე მინდა. იმ შემთხვევაში, როდესაც მე არ უშლი ხელს არც დაკვირვებას, არც რემონტებს, არაფერს არ უშლი, მივდივარ ჩემთვის, გავჩერდები, რაღაცას მინდა ავიღებ, წამოვიღებ ან მე მივიტან. მორჩა. და ამასე მე მაგალითად ჩემი თავი შეურაცხყოფილად მიმაჩნია პირდაპირ ვიძახი ამას, იმისთვის რომ ვიღაცას ურეკო. მე ვიღაცას ურეკო იმისთვის რომ გთხოვ სახში შემიშვი. ჩვენი არის ეგ სახლი, სახელმწიფო ესე არქმევს რომ ჩვენია. ჩვენ ფლობელობაშია. და მანამ საწინააღმდეგო არ დადგინდება. გადასახადებსაც ვიხდით. და დაუბრკოლებლად მივიდე ჩვენ სახლებამდე. დავიბადეთ, გავიზარდეთ, ყოველი ბუჩქი, კუნძული, ყველაფერი ჩვენთვის ძვირფასია. ჩვენი, აი თქვენო წარმოიდგინოთ, აი თქვენ სახლებში რო არ გიშვებდნენ, როგორი იქნებოდა. დედა ჩემი 60 წლიდან აქ არის. მეცნიერ თანამშრომელი, ძალიან დამსახურებული და რა ვიცი, მზია ქუმსიაშვილი. ხო, როგორ შეიძლება 60 წელი აქ ცხოვრობდე და გეუბნეოდენო შენი სახლი არ არის? უცებ აღმოჩნდა. როცა ადმინისტრაციიდან აგერ მოსული გვაქვს წერილი და ისინი არ მოგმართავენ როგორც მოქალაქეებს, მოგმართავენ როგორც მუდმივ ცხოვრებლებს და მფლობელებს. მათ ზომიერ მფლობელებს. მუდმივ თანაც ეს ერთხელ კი არა აქვს ნახსენები, ორჯერ აქვს წერილში ნახსენები.